ბიზნეს კონტაქტი კვლავ ეთერშია, განვაგრძობთ გამოშვებას. ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფის საკითხს დღეს მესამე მოსმენით უღარეს კენჭი. ბიზნეს კონტაქტმა ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფას არაერთი გადაცემა მიუძღვნა. დღეს ჩვენ ამ თემას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით. კანონპროექტის ავტორი ბატონი ნოდარ ებანოიძე შემოგვერთდება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. როგორ ჩაიარა, ასე ვთქვათ, მესამე მოსმენა მთლიანობაში და ველოდოს თუ არა რამე ახალს ისმენთ ბატონო ნოდარ. ხო, ერთ მცირე დაზუსტებას გავაკეთებ. მესამე მოსმენა დანვიღია, წარდგენილი იქნა კანონპროექტი, კენჭის ხრა იქნება ცოტა მოგვიანებით. მესამე მოსმენის, მესამე მოსმენაზე უბრალოდ საკომიტეტო განხილვა ჰქონდა. Ну ჩაიარა, ახლა ვიცით, რომ მესამე მოსმენის დროს რედაქციული ხასიათის ცვლილებებით არ არის დაკავშირებული, ესევე მე გავაკეთე, ვთქვათ, გარკვეული გამარტებები მეორე მოსმენის დროს გამოთქმული შენიშვნების კანონპროექტში ასახვასთან დაკავშირებით. იყო თუ არა შენიშვნები ამჯერად? მესამე მოსმენა კიდევ მეორე რედაქციული ხასიათის შენიშვნებისთვის და ასეთი სახის შენიშვნები, ესე იგი წარმოდგენილი არც კომიტეტის თემაზე და არც თქვათ მოსმენის დროს არ ყოფილა, იმიტომ რომ უკვე ტექნიკური თემები, უკვე სხვა თემები გავა. კი ბატონო, აბსოლუტურად მესმის, თუმცა ძირითადი შენიშვნის საგანი, ბატონო, და რა ჯგერს თლიანობაში კანონპროექტთან დაკავშირებით არის ის, რომ ძირითადი მიზეზი ამ ყველაფრისა ცვლილებებისა არის ბატონი გიორგი ქადაგიძე. და ეს ყოველ შემთხვევაში კანონპროექტის ერთ-ერთმა თანაავტორმა, ბატონმა თამაზ მეჭიაურმა პრინციპში დაადასტურა. თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს, ანუ ამ საკითხთან მიმართებაში, ანუ რეალურად მიზეზი არის გიორგი ქადაგიძე, თუ მეორეს ხრივ არის ის, რომ ინსტიტუტი უნდა იყოს დამოუკიდებელი? საერთოდ მოდი ერთი რა ვთქვა, ძალიან წყდება გული, რომ ამან ასეთი სახე მიიღო. ეხლა თუ ვინმე თვლის, რომ ეხლა ვთქვათ, ასეთ სერიოზულ ცვლილებას კანონში აკეთებ, იმიტომ რომ ეს უკავშირდება რომელიმე პიროვნებას, ნუ თვლი, რომ არასერიოზულია. ჩემიდან პირადად არასერიოზულია ეს თემა, ით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც რამდენიმე თვეში თქვენგან დასახებული პიროვნება საერთოდ გადის საკვადა და მე ნამდვილად ამას არ დავაკავშირე. მოდით კიდევ ერთხელ ვამბობ, მაგრამ მთელი ხანი გავიდა, დიდი ხანია, რა ვიმსჯელოთ ამ თემაზე და ძალიან წუხარ, რომ კიდევ შედება რაღაც პოლიტიკური ვთქვათ მოტივები და მე მინდა კიდევ ამას. ბატონო, და არ მეთანხმებით, რომ შეიძლება ეს მოტივები გააჩინა ზუსტად ერთ-ერთი თანაავტორის განცხადება, მაგას განმარტა, რომ ბატონი გიორგი ქადაგიძეა ყველაფრის მიზეზი? აზელ, ყველა ადამიანს აქვს ვთქვათ რაღაც საერთო თავის დამოკიდებულება. ჩვენ ვილაპარაკოთ კანონპროექტზე, ვილაპარაკოთ ცვლილებაზე და ვილაპარაკოთ კანონზე. ეხლა პერსონაზე საუბარი, პერსონებზე საუბარი კანონთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რაც სერიოზული არ არის. კი ბატონო, ანუ არ ეთანხმებით ბატონ თამაზ მეჭიაურის განცხადებას, როგორც ხედავ ბატონო და აი რა განცხადებას? რომელმაც განმარტა, რომ ძირითადი მიზეზი ამ შემთხვევაში არის გიორგი ქადაგიძის ფაქტორი. და ზუსტად მან დააჩქარა ამ ფაქტორმა და ამჩქარა კანონპროექტის მიღება. ესე იგი ბატონ თავას გავსვიამ არ უთქვია. არა, კიდევ ვაბახებს, გავსვიამ არ უთქვია, რომ ძირითადი მიზეზია სახელი და გვარი. თქვათ, მან თუ და სხვა სახის განცხადება გააკეთა და ახლა ძალიან უნდა მოინდომო, რომ ეგეთი ეგრე კანონპროექტის მიღება დააჩქარა გიორგი ქადაგიძის ფაქტორმა. ეს იყო მეკუთვნის არამე დასრულებული არ მაქვს ვინმე პერსონის დასახელებისა ამ პროცესში. კი ბატონო, მე მესმის აბსოლუტურად ეს თქვენი შემართება. ბატონი გიორგი ქადაგიძის ფაქტორი იყო ის, რის გამოც დაჩქარდა ამ შემთხვევაში კანონპროექტის მიღება. ეს ციტირება ნამდვილად ეკუთვნის ბატონ თამაზ მეჭიაურს და ეს მან ჩვენს ეთერშიც თქვა ბატონო ნოდარ, თუმცა თქვენ ბატონ თამაზ საქმეა ახლა მე. თქვენ არ იზიარებთ მის პოზიციას? ჩვენ ესე იგი რა კარგით, აი როცა ფინანსური ეს ერთ თუ ჩაგერთვებით, როცა ფინანსური ზედამხედველობის სამსახური გამოვიტანეთ, თქვათ ვის პერსონას დაუკავშირეთ, სანამ როცა თქვათ დაზღვევის მიმართულება გამოვიტანეთ, რომელ პერსონასთან იყო დაკავშირებული? ბატონო და მე არ ვიცი ვისთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული, თუმცა მე ბატონი თამაზ მეჭიაურის ციტირებას ვახსენებ. მე ვიცი, ჩვენ ვისაუბრეთ კანონპროექტზე. კი ბატონო, ცალსახად აუცილებლად ვისაუბრებთ, დაუბრუნდეთ მაშინ კანონპროექტის ჩარჩოს. დაუბრუნდეთ კანონპროექტის ჩარჩოს თლიანობაში, რამდენად მოხდება გარკვეულ პუნქტებში და სეგმენტებში საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების პოზიციების გაზიარება. ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენლობის, მსოფლიო ბანკის, აზიის განვითარების ბანკის და IBRD-ის განცხადებების საკითხთან მიმართებაში. ამ თლიანობაში მათი ხედვების გაზიარება რამდენად მოხდება? ისე ფიქრობ, რომ ამ შეკითხვას ძალიან კარგი პასუხი დაეცა გულში, როდესაც თქვენს ეთერში იყო ბატონ სადიკოვთან ინტერვიუ ჩანაწერი.
ام گونی قلا پری گسته بیگو را دون کنتکت بیه راست پیتولی سینپت دا چه متیس تقویت پرفورمولی رو ببی راست من تقوی چه متیس تقویت قدیم میمارتو لب چه این گذاهم تقویت گاو که تو دسته تسلل و اساتی چه این ساکمه دا اساتیس از مدلی رومل مدل زیاد چون ارگوی داره برای آرایی ای مقال تا دغدغه مقالی است میگویم اوت خود ترامپ سه صد صد گاه صد گاه روسه چی سنوبلی کردی سیگو این روز قاتی کو سه صد صد پیانسولی است به چهوا روبچه لاریس کوسی میگویش وا ای ماشین در خیلی زوپ لباس دیا اوت خود ترامپ سه صد صد اوباری آن دنات مخصوص بولو کپی کام دیا صد گاه بولو تترام دگای خارجه اینکه دامن تو بولو تترام دگای خارجه رسوسوی مگر شدگی میخسه ولیکن لاریس کوسی کن چنان چی نبوده آمیدم مگوبره بیزلویار چه وبستا چه نیگاره سه صد دیام چه وبستا چه این خیلی لذت زیادی داره چه ما میگید گوشی میوره مسلمان از دوست کاخورت سیله بول نبیسمیم سیله رومل سه خبودا ایسه زدم خدالو بیسم ساخونیز گاز لرم بیسمیم طول بس چه این اس خیلی یکو رекомендیه بولی سه قات چه این مگوبره بیسکن از قات پیناسولی است بیسکن نمیدم چه این اساقورولیا گاردای میسازم ماتی بازیسیا از قات انترنتش تا قات باتون مسادی کومارو این سیله با ماتی ازید آری کو گاز ساخورت سیله بله آمیتام اساری ماتی ازید چه این Ռոմասաց հարի թուալիսին իպտի։ Ոտ սեսև ամբովտրով, չույն ծոտ ադրե դավիցղ է սեկտորալուլի գամոխովա, սեկտորալուլի սեկտորալուլի զետամխետվելովա, դե իսսու էխա մոյնտարուլի պոլիտիկացերը պինասուրի սեկտորալուլի Արիս ես պունդամենտարուրի ինտերեստա կոմպլիտի, արգվինդա չոյն ես ինտերեստա կոմպլիտի, իմի տովրով, ես էգի, թու մոյնտարուլի պոլիտիկիս գախործի چون مقال تا کی دو گاوی می‌ورد، تلیانه چاقویر کارگا پسیانی کاغذ دبیس بازاری، تلیانه چاقویر پسیانی کاغذ دبیس تما، تلیانه چه چه ما سامانگو سектор بانو سектор ما روملیس آری. هم سعی کن راگاو شیشیه، با تو اندار پسیانی کاغذ دبیس بازاری. شیشیه است، چون چی دو اقتصادیکس گاوی تاره با. هم سعی کن راگاو شیشیه، با تو اندار. راستن؟ هم سعی کن راگاو شیشیه. ایرانولی بانکی، ایرانولی بانکی آخورتیلپس، نام خود لباس، ارتوت، هم سектор زد آخورتیلپس. Ironuli banki zedam khedolobas, mastvis tavari segmenti ari sot kommertsiuli bankebi, dges es bazari safinanso gaqaldebde, tliarad aset vkat misma konkurentulma sferom aro es kommertsiuma bankeba. Ki batano, nu es absurdura sva sasaubro tema am shemtkhovashi batano. Aseti gamijnebi, soret ro sva mimartulebas, ekonomikuri dargebi sva mimartulebas gaazlierebs. Այդ ամերցուն է տամաշիր ու ասեիք նեբա։ Կիպատանում, դավոլոտութ։ Ես մագալիտի մոյուխանիր ատքովում։ Կիպատանում, դավոլոտութ։ Պատանում նոդար մորենատա գանույթար է պաս, ալիան դիդի մալովամ։ Երդ ամեզ դավասուլ է բ Իլապարը կեմ են ձալիան բեմ սատուարի են ատուակ արգի ծենտրալիզելուլի մոտելի դա ապսոտուրած սորի իկնեմի են, իսեղ ուլոգով սեկտորալուլ դանդա հիբրիդուլի մոտելի միս մոխրեմի, իլապարը կեմ են ձալիան բեմ իմ պրիուսեպս է ռոմելի می‌بیند گردش قطعی لب روملیتس که دوست خلاب و تکنولوژیکولی سپسیالیزاسیس گامیچ نستورد سخراسما بیمار تولیدس گاز زیرم. باتونی نودار. جالن دیدیم لوبام رومی که بیتمان ازیلی و باش چون از گردش ماشی باتونی نودار لبانویزه با سخوب دا بیزنس کنداکتیس کیت خوبس.